მე დამინტერესდა და აღმოჩნდა რომ ამ კრიზისის განმავლობაში საქართველოს მთავრობის არც ერთი მინისტრი საუბარი აღარ არის პრემიერ-მინისტრსა თუ პრეზიდენტზე არ ჩასულა კიევში პოლიტიკური მხარდაჭერის გამოსახატავად ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიმართ. ფაქტმეტრის დასკვნით დეპუტატ გიორგი კანდელაკის ეს განცხადება არის მეტწილად სიმართლე. Modi თვალი გადავალოთ ხელისუფლების ცვლილებიდან დღემდე ქართველი მინისტრების, პრემიერ-მინისტრისა და პრეზიდენტის ოფიციალურ ვიზიტებს უკრაინაში. Საქართველოსა და უკრაინას შორის დიპლომატიური ურთიერთობები 1992 წლის 22 ივლისს დამყარდა. Ამ ორ ქვეყანას შორის გამართული ყველა ოფიციალური ვიზიტის და ასევე დადებული ხელშეკრულების შესახებ ინფორმაციის ნახვა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე შესაძლებელია. Საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან დღემდე არც პრემიერ-მინისტრი და არც პრეზიდენტი უკრაინაში ოფიციალური ვიზიტით არ ყოფილან. Რაც შეეხება მინისტრებს, 2012 წლის ოქტომბრიდან დღემდე უკრაინაში ოფიციალური ვიზიტების სტატისტიკა ასეთია. 2012 წელს უკრაინაში სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში კონსტანტინე სურგულაძე იმყოფებოდა. 2013 წლის 1 ოქტომბერს უკრაინას სოფლის მეურნეობის მინისტრი შალვა ფიფია ეწვია. 2013 წლის 6 ნოემბერს უკრაინაში მრავალმხრივი შეხვედრების პარგლებში ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი იმყოფებოდა. 2013 წლის 5 დეკემბერს კი უკრაინას ეუთოს მინისტერიალის პარგლებში საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე სტუმრობდა. უკრაინაში ვიზიტის დროს მაია ფანჯიკიძე გიზემ და ალექსი პეტრიაშვილმა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან ორმხრივი შეხვედრებიც გამართეს. როგორც ხედავთ, უკრაინაში საქართველოს მთავრობის რამდენიმე მინისტრი იმყოფებოდა. Თუმცა აღნიშნული ვიზიტები უკრაინის კრიზისის დაწყებამდე განხორციელდა. Არც ერთი ქართველი მინისტრი, არც პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი კრიზისის დაწყებიდან დღემდე უკრაინაში ოფიციალური ვიზიტით არ ყოფილა.